საღამომშვიდობისა ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაპეტიანი გაგაცნობთ. საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის მოლოდინში, არაც იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში უვიზოდ იმოგზაურონ. რა სარგებელს მოუტანს ვიზა ლიბერალიზაცია მოსახლეობას? ამ შეკითხვით ადგილობრივებს მიმართეთ. როგორია მოსახლეობის პოზიცია? ნახეთ სიუჟეტში. ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ უვიზოდ იმოგზაურონ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. თუმცა მანამდე 2013 წლის თებერვალში საქართველოს მთავრობას ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა გადაეცა, რომელიც 4 პუნქტისგან შედგება. ესენია: დოკუმენტების უსაფრთხოება, ერთიანი საზღვრის მიგრაციის მართვა და თავშესაფრის პოლიტიკა, საზოგადოებრივი წესრიგი და უსაფრთხოება, საგარეო ურთიერთობები და ძირითადი თავისუფლებები. 4-ვე პუნქტი ქვეყანამ უკვე შეასრულა. ამის შესახებ გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. საქართველოს სრულად შეასრულა ევროკავშირთან სავიზო ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული ვალდებულებები და ახლა ჯერი ევროპელ პარტნიორებზეა. ვიმედოვნებთ, რომ ახლო მომავალში ევროკავშირი დაასრულებს შესაბამის პროცედურებს და საქართველოს მოსახლეობა შეძლებს უვიზო მიმოსვლას. ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ უვიზო მიმოსვლით ისარგებლებს ბიომეტრიული პასპორტის მქონე ყველა მოქალაქე 180 დღის განმავლობაში მაქსიმალური 90 დღის ვადით. უვიზო რეჟიმი გულისხმობს თავისუფალ გადაადგილებას შენგენის ზონის ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავს ევროკავშირის 22 წევრ ქვეყანას, 4 არაწევრ ქვეყანას და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანას. რა სარგებელს მოუტანს ვიზა ლიბერალიზაცია მოსახლეობას? ამ შეკითხვით ადგილობრივებს მიმართეთ. პირადად მე შეიძლება ახლა ასაკინოქს ისეთი არაფერი ისეთი სარგებელი, მაგრამ საერთოდ საქართველოსთვის მომავალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის გზა გაკვალული ექნებათ სწავლა განათლების მხრივ, რომ საზღვარგარეთ მიიღონ განათლება. უფრო ხალხი გაიკურნება, უფრო მიკრო გავლენ ახალგაზრდები რა უნდა გააკეთო. ჩემ შვილთან წავალ პირველ რიგში სანახავად, ჩემთვის უკეთესი იქნება. ისე საერთოდ მე მგონი რომ საქართველოსი ძალიან კარგი იქნება. თავისუფლად შეგვეძლება მიმოსვლა, თავისუფლად შეგვეძლება გადაადგილება და ევროპული ფასეულობების გაცნობა და დანერგვა ჩვენს ქვეყანაში. ალბათ იმედია რომ სოციალური მდგომარეობა გამოსწორდება, მაგრამ უკეთესია რუსეთთან ურთიერთობა, იმიტომ რუსეთი უფრო ახლოა და ის უფრო ძლიერი ქვეყანა ეკონომიურად, საქართველოს უფრო აწყობს რუსეთი. ევროპა არაფერს შეერ გამოგვადგება. ევროპა გამოადგება ის ბიზნესმენებსა და იმ დიდარ ხალხსა, ვისაც ბიზნესები და ისინი. ალბათ ამ გაჭირვებულ ხალხს დაეხმარება, მაგრამ გაჭირვებული ვერ წავა იქით. ისე თვითონ თავანთვის. ნაციებს ნახავ. უშუალოდ მე. და ჩემი ოჯახის წევრებისთვის ალბათ უკეთესი იქნება ცოდნის გაღრმავებისთვის. ეს ევროპა მე მაგალითად გამკითხოთ საერთოდ არ მომწონს. არაფერი ჩვენ ტრადიციებში ყველაფერი შეცვალა და ყველაფერი უგუღმა დააყენა. პირადად მე არავითარ სარგებელს უვიზო მიმოსვლა არ მომიტანს. იმიტომ რომ მე იმის საშუალება მატერიალურად არ მაქვს, რომ გარკვეული თანხა მქონდეს, წავიდე დავისვენო, ვისი ამონო და ჩამოვიდე. აი ესე ჩემი პასუხი. ზოგადად ქვეყანას ეგეც საკითხავია, იცით? ეს საკითხი რეფერენდუმზე გასატანის საკითხი უფრო, რომ ხალხის ნება გამოვლინდეს აი ამ ასპექტში და ამ საკითხთან დაკავშირებით. ორი მხარე აქვს ამ ყველაფერს. ერთი ის, რომ შეიძლება საერთოდ დაცარიელდეს საქართველო, ხო, ესე თუ გამარტივდა. მეორე მხარე აქვს, რომ აი სტუდენტობისთვის, ახალგაზრდობისთვის ძალიან ბევრი ეს ბიუროკრატიული და ეს პრობლემები მოხსნილი იქნება. ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავისუფლად გამგზავრება შეეძლებათ დასასვენებლად, საქმიანი შეხვედრებისთვის, ახლობლების მოსანახულებლად ან მკურნალობის მიზნით. ყველა შემთხვევაში შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ. 2017 წლის 1 იანვრიდან ტექნიკური რეგლამენტი საქონლის ხორცისა და საქონლის ხორცის პროდუქტების ეტიკეტირების შესახებ ამოქმედდება. დოკუმენტის მიხედვით ბიზნეს ოპერატორი ვალდებული იქნება ხორცისა და ხორცის პროდუქტების ეტიკეტირება განახორციელოს წარმოების, გადამუშავებისა და დისტრიბუციის ყველა ეტაპზე. მკაცრად გაწერილი ეტიკეტირებისა და მიკვლევადობის სისტემა ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში მოქმედებს. მსგავსი მექანიზმის აუცილებლობას აღიარებენ საქართველოშიც, სადაც ექსპერტთა შეფასებით კანონმდებლობა
მდგომარეობაც კვლავ სუსტია და მისი აღსრულებაც. Ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ბენარში ადგილობრივების ძირითად საქმიანობას მესაქონლეობა წარმოადგენს. პირუტყვთა რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია აქ სრულად განხორციელდა. გიორგი ჩილაშვილი ამბობს, რომ შედეგად მიკვლევადობა გაათვლდა. Კარგად გამოვიდა ყველაფერი და მე მოხარული ვარ ხა ჩემი პირუტყვი უკვე ბაზაში დევს როგორც ანუ ნებისმიერ ნომერო შეიყვანოთ მიაგნებთ ანუ კვლევადობა გააადვილდა. ცხოველთა რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროცესია მიკვლევადობის სისტემის უზრუნველსაყოფად. სურსათის მწარმოებელი ოპერატორები ვალდებული არიან ფლობდნენ ინფორმაციას მათ მიერ წარმოებისას, გამოყენებული ყველა ნედლეულის, მასალისა თუ პროდუქტის მომწოდებლის შესახებ. ეს კი საშუალებას იძლევა მავნე ნივთიერების პროდუქტში მოხვედრის შემთხვევაში, დადგინდეს წარმოების მთლიანი ჯაჭვის პირობებში, რომელ ეტაპზე მოხდა დაბინძურება და სწრაფადვე იქნეს ამოღებული საეჭვო პროდუქტი გაყიდვიდან. ჯანმრთელობაზე ზურმის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის მიკვლევადობა, იმიტომ რომ ნებისმიერი პროდუქტი უნდა იყოს ადვილად მიკვლეული. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გარკვეული პრობლემის წარმოქმნის შემთხვევაში ადვილად მივაკვლიოთ ანუ ამ პრობლემის საწყის, რომ დროზე მოხდეს დაავადების ლიკვიდაცია და იქ არ მოხდეს მისი გავრცელება ან მოსახლეობის დაზარალება. მიკვლევადობის სისტემა საქართველოში ახლა ინერგება და მის აუცილებლობაზე სურსათის ბიზნეს ოპერატორებით საუბრობენ. ხორც პროდუქტების მწარმოებელ ერთ-ერთ კომპანიაში გვიხსნიან თუ როგორ მოქმედებს და რა სარგებლობა მოაქვს მიკვლევადობის სისტემას მათთვის. მიკვლევადობის სისტემას ბევრი დადებითი მხარე აქვს საწარმოსთვის. მაგალითად, პრობლემის შემთხვევაში ჩვენ არ გვიწევს დღის განმავლობაში წარმოებული ყველა პროდუქტის უკან გამოწვევა. ვიღებთ მხოლოდ იმ ნომრის პარტიას, რომელშიც პრობლემა აღმოჩნდა. მიკვლევადობა პრობლემის დაუყოვნებლივ აღმოქმის საშუალებას იძლევა, შესაბამისად შემცირდა დანაკარგებიც. მიკვლევადობის სისტემა ევროკავშირის ყველა ქვეყანაში მოქმედებს. აქ კონტროლის მექანიზმები ძროხის ღრუბლისებრი ენცეფალოპათიის გავრცელების შემდეგ გამკაცრდა. დაავადებამ, რომელიც თავის ტვინის უჯრედებს შლის, 100-მდე ადამიანი იმსხვერპლა. განსაკუთრებული ყურადღება მიექცა ხორცის ეტიკეტირებას. აუცილებელ მოთხოვნად განისაზღვრა საქონლის დაკვლის ადგილისა და დროის მითითება. აუცილებელია მითითებული იყოს, რა თქმა უნდა, ესე იგი ეტიკეტირება ეს ხორცია და გარდა მაგისა რა აწყლოვანების არის ხარისხის მიხედვით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოა, ძალიან დიდი განსხვავება კამეჩსა და საქონლის ხორცს შორის. ძალიან დიდი განსხვავება 2-3 წლის დაუშვათ ასულგან მოზარცანა და სადღაც 5-10 წლის, ესე 10 წლის მოსულად საქონლის ხორცს შორის. ამიტომ თუ ესე იგი რომელ ქვეყანაში მიხედვით თუ ეს ამორტიზებული საქონელი და ხორცი შემოდის, როგორც ცილისწყარო სტრუქტურულად დიდი განსხვავება არის და ხარისხობრივად. ამიტომ არ თუ მითითებული, ამ კლასიფიკაცია უნდა ხდებოდეს სამი და აქ საუბარი არა ზოგადად ჯიშობრივი განსხვავება კამეჩი და საქონელი. მიხეილ ჭიჭაყუას დასმულ ყველა საკითხს ვერა, მაგრამ ნაწილს ტექნიკური რეგლამენტი საქონლის ხორცისა და საქონლის ხორცის პროდუქტების ეტიკეტირების შესახებ მოაგვარებს. დოკუმენტი საქართველოში 2017 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. რეგლამენტის მიხედვით ბიზნეს ოპერატორი ვალდებულია ხორცისა და ხორცის პროდუქტის ეტიკეტირება განახორციელოს წარმოების, გადამუშავების და დისტრიბუციის ყველა ეტაპზე. სავალდებულო ხორცის, ხორცის პარტიის შემადგენლობის, გატარებული ხორცის, ხორცის ანაჭერის, ასევე დაჭრილი, შეფუთული და შეუფუთავი ხორცის ეტიკეტირება. ანუ საქონლის ხორცის არც ერთი ნაჭერი არ გაიყიდება ეტიკეტირების გარეშე, მათ შორის არც გატარებული ხორცი. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგულაცია არის პირდაპირ არის ფოკუსირებული მოხმარებელთა ინტერესების დაცვისათვის, რომ მიკვლევადი იყოს ყველა ეტაპზე, ხორცი და ხორცის პროდუქტები. მანამ სანამ საქართველოში ტექნიკური რეგლამენტი ამოქმედდება, თვალი გადავავლოთ უცხოურ გამოცდილებას. სერბია 2009 წლიდან 500-ზე მეტმა ობიექტმა დანერგა სტანდარტების სამთავრობო გრანტებით ობიექტის აღიარების, დანადგარების საკონსულტაციო მომსახურების შესყიდვის მეშვეობით. საკვების ეტიკეტირების მოთხოვნის შესაბამისობაში მოყვანის პროცესი დაიწყო 2012 წელს. ამავე წლიდან სერბია მონაწილეობს ვაჭრობის კონტროლისა და ექსპერტიზის სისტემაში. ჰასპის პრინციპები სავალდებულოა მსხვილ საწარმოებში. მცირე საწარმოებში კი მოქნილი ჰასპის სისტემა მოქმედებს. საუკეთესო ჰიგიენის პრაქტიკის და საუკეთესო წარმოების პრაქტიკის მოთხოვნები სავალდებულოა ყველა მწარმოებლისთვის. სლოვაკეთის რესპუბლიკა. ევროკავშირში გაწევრიანებამდე სლოვაკეთის მთავრობამ მიიღო კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც მწარმოებელს ჰასპის გარეშე არ შეძლო ტრადიციული პროდუქტების გაყიდვა. ამის გამო ბევრი მწარმოებელი იძულებული გახდა ტრადიციული ხორცის პროდუქტების წარმოებისთვის თავი დაენებებინა. სლოვენია.
ჰასპი სისტემის დანერგვა არ მოეთხოვებოდათ იმ საწარმოებს, სადაც ხორცის წარმოება წელიწადში 26000 კილოგრამზე ნაკლები იყო. სამაგიეროდ მათ მოეთხოვებოდათ ისეთი სტანდარტების დანერგვა, როგორებიცა GHP და GMP. ამით შენარჩუნდა ტრადიციული ხორცის პროდუქტების წარმოება და სურსათის უვნებლობის მოთხოვნებიც დაკმაყოფილდა. Dollar-tan mimartebashi erovnuli valutis gaufasureba randomime faktortan ertat khelisuflebis mkhridan gaketebuli ganxadebebit aris gampirobebuli. Arasamtavrobo organizatsia sazogadoeba da bankebshi khelisuflebas sakanondeblo regulatsiebis tsvlilebisa da gaukmebis shesakheb tsinestari ganxadebebisgan tavis shekavebisken mouzodeben. Erovnuli valutis devalvatsiastan dakavshirebit jurnalistebis shekitkhvebs upasukhes prezidentis administratsiashi. Ekamishveladzis ganmartebit administratsiashi laris gamqarebastan dakavshi შირებით თავრობის სამოქმედო გეგმას ელოდებიან. თუ მოხდება აღნიშნული წესხების გადაყვანა ან დამატებით რეგულაციები დაწესდება ბაზარზე, ეს დამატებით ზეწოლას გამოიწვევს გასვლით კურსზე. Ну, ბიზნეს სექტორის დამოხმარებლებიც ამას ელოდებიან, შეიქმნა გარკვეული, ესე ვთქვათ, მოლოდინი და ეს აისახება ავტომატურად გასვლით კურსზე. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ ხელისუფლებამ უფრო მეტი აქცენტი გააკეთოს სწორ მესიჯებზე, არ მოახდინოს წინასწარ გაურკვეველ კანონებზე და გაურკვეველ რეგულაციებზე საუბარი, რომელმაც შეიძლება დააზარალოს ბიზნესი, შეიძლება დააზარალოს ეკონომიკა. ხვალ 1 დეკემბერს სარემონტო საექსპლუატაციო სამუშაოების გამო ბორჯომის მოსახლეობას ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდება. დილის 11-დან საღამოს 17 საათამდე გაზი გაითიშება ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, ვაშლოვანაში, არდაგანში, ლიგანში, ახალუბანსა და პლატოზე. ასევე სოფელ სადგერში, ცემსა და ტბაზე. სოკარ ჯორჯია გაზის ინფორმაციით აბონენტებს ბუნებრივი აირის სამუშაოების დასრულებისთანავე ეტაპობრივად მიეწოდებათ. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა, გაიგეთ როგორი ამინდიგველი სხვადასხვა მომდევნო დღეებში. ხვალ 1 დეკემბერს ბორჯომში წვიმაა მოსალოდნელი. მინიმალური ტემპერატურა 2, მაქსიმალური კი 8 გრადუსი დაფიქსირდება. ზედა ღრუბელი იქნება დილიდან, 10 საათზე 5 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ღრუბლიანობა მოიმატებს 13 საათიდან, ჰაერი 8 გრადუსამდე გათბება. ნალექია მოსალოდნელი 16 საათიდან, სითბო 7 გრადუსი იქნება. 5 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 19 საათზე, 22 საათზე მაქსიმალური ტემპერატურა 4 გრადუსი დაფიქსირდება. რა შეეხება მომდევნო დღეებს, თოვლია მოსალოდნელი 2 დეკემბერს, სითბო 7 გრადუსი იქნება. 3 დეკემბერს სინოპტიკოსები კვლავ თოვლს ვარაუდობენ, ტემპერატურა 2 გრადუსამდე დაიკლებს. გამოიდარებს 4 დეკემბერს, სითბო კვლავ 2 გრადუსი იქნება. ზედა ღრუბელი იქნება 5 დეკემბერს, ჰაერი 4 გრადუსამდე გათბება. 6 დეკემბერს კვლავ თოვლია მოსალოდნელი, ტემპერატურა 2 გრადუსამდე დაიკლებს. ასეთი იყო 30 ნოემბრის დღის ქრონიკა. ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.